მადლობა, მოგესალმებით კოლეგებო. ნამდვილად სამწუხაროა ის, რომ ჩვენ დღევანდელი ძალიან მნიშვნელოვანი დღის გატარება გვიწევს ნახევრად სარიელ დარბაზში. დღეს უნდა ქონოდა ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსია და ძალიან მნიშვნელოვანი დებატები რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი ის, რომ პრეზიდენტი, ვიცით, რომ წელიწადში მხოლოდ ერთხელ მომართავს საქართველოს პარლამენტს და შესაბამისად ეს არის განსაკუთრებული ვალდებულებაც და შესაძლებლობაც მისთვის, რომ მოსახლეობის პირდაპირ არჩეულ პარლამენტის წევრებს ესაუბროს ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე და ასევე თავად პარლამენტისთვისაც და პარლამენტის წევრებისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, რომ პირადად ესაუბრონ საქართველოს პრეზიდენტს ამ სწორედ ამ მნიშვნელოვან საკითხებზე. მეორე, დღევანდელი შეხვედრა უნდა ყოფილიყო და დღევანდელი დებატი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წელს პრეზიდენტი აჯამებს თავის ხუთწლიან საქმიანობას და შესაბამისად ყველა მოველოდით იმას, რომ დღევანდელი გამოსვლა იქნებოდა განსაკუთრებით დატვირთული სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხებით, ხანგრძლივით, მათ შორის იმიტომ, რომ საკითხები ქვეყანაში ბუნებრივია ძალიან ბევრია. და მესამე, რატომაც უნდა ყოფილიყო განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, იმიტომ, რომ ეს პრეზიდენტი არის წინა პრეზიდენტისგან განსხვავებით არჩეული სხვა მანდატით. მას სრულიად სხვა უფლებამოსილებები აქვს, მას სრულიად სხვა მანდატი ჰქონდა და შესაბამისად ჰქონდა ვალდებულება, რომ ხუთი წლის განმავლობაში პირველ რიგში შეესრულებინა ქვეყნის გამაერთიანებლის ფუნქცია და როლი. სამწუხაროდ მან გადაწყვიტა, რომ დაეტოვებინა დარბაზი შუა პროცესში, მაშინ როდესაც მისთვის ძალიან ნათლად და მკაფიოდ იყო ცნობილი არსებული პროცედურა და ამ პროცედურაზე თანხმობა ჰქონდა გამოხატული. დაგვიყენა სრულიად მიუღებელი ულტიმატუმი, რომ საქართველოს პარლამენტის წევრებს ან დაერღვიათ კანონის პირდაპირი მოთხოვნები, ან იგი დატოვებდა დარბაზს, რაც შეურაცხმყოფელი არის ნამდვილად ალბათ ყველა პარლამენტის წევრისთვის და თავად ინსტიტუტისთვისაც. და სრულიად მიუღებელია ასეთი ტიპის პირობების დაყენება და მით უმეტეს ასეთი ტიპის ულტიმატუმების დაყენება. რაც შეეხება მოხსენებას, მე როგორც აღნიშნე, ჩვენ ველოდით და მე პირადად შეიძლება გულუბრყვილოთ, მაგრამ ველოდი იმას, რომ მოვისმენდი უფრო მეტს, თუ ახალი მანდატის, ახალი კონსტიტუციური მანდატის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტმა რა გააკეთა იმისთვის, რომ სწორედ აი ამ გამაერთიანებლის, ასე ვთქვათ, ფუნქცია შეესრულებინა, თვითონ როგორ ხედავდა, რა სირთულეები დახვდა და ასე შემდეგ. ამის მიუხედავად, ჩვენ მოვისმინეთ საათის ნაცვლად და რამდენიმე წუთიანი მოხსენება, დაახლოებით 20 წუთიანი, და თანაც მოვისმინეთ შინაარსისგან, ასე ვთქვათ, დაცლილი ალბათ გამოსვლა, იმიტომ რომ გამოსვლის დასრულების შემდგომ ერთმანეთს ვეკითხებოდით რა იყო ძირითადი აზრი და ასე ვთქვათ, რას ემსახურებოდა და რა ძირითადი სათქმელით მოვიდა ჩვენთან პრეზიდენტი. და ეს ალბათ გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ეს ხუთწლიანი საქმიანობაც დაახლოებით ისე ჯამდება, როგორც 20 წუთში შეჯამდა დღეს ძალიან მარტივად და ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებით პრეზიდენტის გამოსვლა. ასევე სიმბოლური არის ის, რომ დღეს და ამ წუთებში პრეზიდენტი არ არის დარბაზში და არ ისმენს იმ თემებს, რომელიც მის საქმიანობას შეეხება. ჩვენ მივეჩვიეთ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტი ყოველთვის მოგვიწოდებს, რომ დემოკრატიული პროცესი წარმართოთ, მეტი დისკუსია იყოს და ასე შემდეგ, თვითონ ძალიან არ უყვარს კრიტიკული კითხვები, თვითონ ძალიან არ სიამოვნებს, როდესაც კითხვებს უსვამენ, არათუ აკრიტიკებენ, კითხვების დასმაზეც კი ძალიან მწვავე ფორმით რეაგირება. მე ვფიქრობ, რომ კარგი მაგალითი ქვეყნის პირველი პირისგან არ არის არც პარლამენტის წევრებისთვის, არც პოლიტიკური სპექტრისთვის და არც მოსახლეობისთვის. და ეს კითხვები არსებობს. ყოველთვის, როცა მნიშვნელოვანი კითხვები ისმება და რაც უფრო რელევანტურია და ლეგიტიმურია კითხვა, მით უფრო აქტიურად გვესმის ჩვენ საუბარი იმაზე, რომ არის შავი პიარი, გორდება შავი პიარი და ასე შემდეგ, პრეზიდენტს ებძვიან და ასე შემდეგ. არადა კითხვები არსებობს და ამ კითხვებს პასუხები ჭირდება. ჩემმა წინა გამომცემლმა ძალიან კარგად ისაუბრა ამაზე და ბევრს არ გავაგრძელებ, თუმცა ნამდვილად არის კითხვები შეწყალების პოლიტიკასთან დაკავშირებით ქვეყანაში. როდესაც ჩვენ გვაქვს მივიღეთ, ასე ვთქვათ, ბოლო პერიოდში და არამხოლოდ ბოლო პერიოდში ასეულობით დანაშაულის მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის რეციდივი შეწყალებული პირების მხრიდან, ანუ ხელახლა ჩადენილი დანაშაული იმ პირების მხრიდან, რომლებიც შეწყალების პოლიტიკის შედეგად აღმოჩნდნენ, ასე ვთქვათ, მართლა თავისუფალ სივრცეში და პასუხს აღარ აგებენ
საშტელახსულების დაწესებულებებში და როდესაც აი ამ შეწყალებულ პირთაგან არა მხოლოდ რეციდივი მივიღეთ, ასე ვთქვათ, ასეთი ძალიან ძიმე, არამედ მივიღეთ გათავისუფლებული ადამიანები ძალიან ძიმე დანაშაულებში მსჯავრდებულები, როგორიც არის ნარკორეალიზაცია, როგორიც არის ოჯახში ძალადობა და ასე შემდეგ, ბუნებრივია ჩვენ რომ ჩვენ და მეც პირადად გარდა იმ ორი მარტივი სიტყვისა, რომ ეს არის შავი პიარი, ცოტა უფრო, ასე ვთქვათ, გამართულ და მეტ პასუხს ველოდები და მეტ ინფორმაციას ველოდები, რატო წარიმართა ეს პოლიტიკა ასე, რამ განაპირობა შეწყალების პოლიტიკის ასეთი ფორმით წარმართვა წლების განმავლობაში, ბოლო წლების განმავლობაში და როგორ შეიცვლება, რა გაკეთდება იმისთვის, რომ ეს ყველაფერი კალაპოტში ჩადგეს და ჩვენ არ ვიღებდეთ მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულების განმეორებას ასეულობით ქვეყანაში შეწყალებული პირების მხრიდან. ასე რომ ნამდვილად მაქვს მოლოდინი, ბატონმა ზუიად მახსენა, მე არ ვიცი უთქვამს ბატონ პრეზიდენტს, რომ სხვადასხვა ფორმატებში გასცემს პასუხს კითხვებს და შესაბამისად ნამდვილად აი ამ ორ სიტყვაზე, შავ პიარზე, ასე ვთქვათ, საუბრის ნაცვლად ველოდები კონკრეტულად იმ პასუხების მიღებას, თუ შეწყალების პოლიტიკა როგორ ჩადგება ნორმალურ კალაპოტში და შესაბამისად რა იგეგმება ამისთვის. ასევე არ ვაპირებდი ამაზე საუბარს, მაგრამ ვინაიდან ასე ვთქვათ, პრეზიდენტმა გადაწყვიტა, რომ აქ არ იყოს და შესაბამისად იმედია, რომ მოგვიანებით რაიმე ფორმით გვიპასუხებს და თუმცა მასზე მეტად უფრო საზოგადოებისთვის და საზოგადოების ასე ვთქვათ მოსასმენად მინდა ვთქვა. მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ პრეზიდენტს გამაერთიანებლის როლი უნდა ქონოდა და ეს იყო მისი ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია. მაგრამ ყველაზე ხშირად მე და განსაკუთრებით საკონსტიტუციო რეფორმასთან მიმართებით ერთადერთი რაც ჩვენ ვიხილეთ ეს იყო დესტრუქცია და ეს ახალი არ არის ძალიან ბევრჯერ გვითქვამ სხვადასხვა ეთერებში და სხვადასხვა სივრცეში. დესტრუქცია იმ პერიოდში, იმ მომენტში, დასაწყისშივე პირველივე წუთიდან, როდესაც არც არავისთვის არ იყო, ასე ვთქვათ, ცხადი ნათი კაფიო და ნათელი ზუსტად რა შედეგი დადგებოდა საკონსტიტუციო რეფორმის შედეგად და შედეგი დადგა ვენეციის კომისიის შეფასებით ძალიან კარგი და სწორი და მე შემიძლია ციტატა წავიკითხო ვენეციის კომისიის დასკვნიდან, რომელიც ძალიან პოზიტიურად აფასებს ამ რეფორმას, ფიქრობს, რომ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები ასრულებს საქართველოს პოლიტიკური სისტემის ევოლუციას საპარლამენტო სისტემად გარდაქმნისკენ და წარმოადგენს წინ გადადგმულ ნაბიჯს, რომელიც დემოკრატიულ ღირებულებებზე, კანონის უზენაესობაზე და ადამიანის უფლებებზე დაყრდნობით აუმჯობესებს ქვეყნის კონსტიტუციურ წესრიგს. ასევე ვენეციის კომისია ამბობს, რომ საქართველომ შეასრულა პირობა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციებზე დაყრდნობით შეიტანა ცვლილებები კონსტიტუციაში. პრეზიდენტმა გამოყო ერთი საკითხი, უბრალოდ ორი საკითხი განსაკუთრებულად და თავიდანვე, როდესაც საკონსტიტუციო რეფორმა მიმდინარეობდა, ორ თემაზე ჰქონდა განსაკუთრებული აქცენტი, ეს იყო უშიშროების საბჭო და ეს იყო პრეზიდენტის არჩევნები. ვენეციის კომისიამ ასევე ამ ორივე საკითხთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლებას არანაირი შენიშვნა და არანაირი, ასე ვთქვათ, რაიმეს შეცვლის ვალდებულება არ მისცა. და პირიქით ვენეციის კომისიის დასკვნის ჩანაწერი არის შემდეგი. საქართველოს ხელისუფლებამ ყველაზე უკეთ იცის საჭიროა თუ არა კონსტიტუციაში უშიშროების საბჭოს ჩაწერა, შესაბამისად ამის შეფასებაში არ შევალთ. იგივე შეეხება პრეზიდენტის არჩევნებს და პრეზიდენტის არჩევნებთან დაკავშირებით ყველა რეკომენდაცია არის სრულად გათვალისწინებული ვენეციის რეკომენდაციაში. ვენეციის დასკვნაში. შესაბამისად ის მოცემულობა, როდესაც სრულიად დესტრუქციული იყო პრეზიდენტის ადმინისტრაციის ჩართულობა საკონსტიტუციო რეფორმების აი ამ ძალიან კარგი შედეგის დადგომის საქმეში და ემსახურებოდა არა გაერთიანებას პოლიტიკური სპექტრის, არამედ დაპირისპირებას პოლიტიკური სპექტრის, ბუნებრივია, რომ ვერ შეფასდება ყოველ შემთხვევაში ჩემი ერთი ადამიანის აზრით პრეზიდენტის მხრიდან თავისი მანდატის კეთილსინდისიერად განხორციელებად. ასე რომ ძალიან სამწუხაროა, რომ დღესაც მივიღეთ ასეთივე დესტრუქციული შედეგი გაქცევა დარბაზიდან, რაც პრეზიდენტს ნამდვილად არ უხდება, ვეთანხმები ბატონ ზუიადს, მაგრამ იმედი გვაქვს და მეც მაქვს იმედი, რომ ამ კითხვებზე პასუხს მივიღებთ
მოგვიანებით სხვადასხვა ფორმატში მაინც. თუ არა, ამასაც უკვე შევეჩვიეთ, იმასაც ვაცნობიერებთ, რომ პრეზიდენტს კითხვები და განსაკუთრებით მძიმე და კრიტიკული კითხვები არ სიამოვნებს. მადლობა. ხმალობთ, ქალბატონ თამარ, გთხოვთ, დაიკავოთ ხდომის თავმჯდომარის ადგილი.